ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ გადაცემის სტუმარი ვახტანგ კაპანაძეა, ანალიტიკურ ცენტრ GeoCase-ის ექსპერტი. მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა ერთის მხრივ ვისაუბროთ გუშინ მომხდარზე თეთრ სახლში და ამ პროცესების განვითარების პერსპექტივებზე. ის რაც გუშინ მოხდა, შეფასდა მსოფლიო მედიაშიც იწერება, რომ ეს არა ასეთი სცენა, ასეთი სურათი, ასეთი დაპირისპირება პარტნიორ სახელმწიფოების ლიდერებს შორის, ასე კამერების წინ არასდროს მომხდარა. თქვენი აზრით ეს იყო თუ არა მოსალოდნელი, ან ზოგადად ამ ყველაფრის დასრულების შემდეგ თქვენ როგორ ფიქრობთ, ვის მიერ ან რა შეცდომა იქნა დაშვებული, რომ საბოლოოდ შეთანხმება, რომელზე ხელმოსაწერადაც ზელენსკი იქ ჩავიდა, ვერ შედგა? მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა, მივესალმებ თქვენ მაყურებელს. გაცილებით ადვილი იქნებოდა ჩემთვის ვთქვათ, ფრონტზე მიმდინარე პროგნოზირება, მიმდინარე მოვლენების პროგნოზირება, ვიდრე არსებული ვითარების. ძალიან დამდგუნველი იყო ჩემთვის, სიმართლე რო გითხრათ. აი შთაბეჭდილება დამრჩა სკოლის დირექტორთან კლასის დამრიგებელს რომ მიყავს მოსწავლე და იქ ურჩევენ საქმეს, მე დავინახე პოლიტიკური ბულინგი. ეხლა ქვეყანა რომელიც 3 წელია ომშია და ესე უმკლავდება მოწინააღმდეგეს, მას არ უნდა უთხრა, ხო? ის რომ ესე იგი, რა ქვია, არასრულწლოვნები მიყავს ბრძოლაში, ხალხი არ გყავს და ამას ეუბნება ვიცე პრეზიდენტი, რომელიც არაა უკრაინაში ნამყოფი ჯერ ერთი, მეორეც საუბარია შეხვედრა აქვს პრეზიდენტებს და იქ საერთოდ მე არ მახსოვს შემთხვევა, როცა ვიცე-პრეზიდენტი ერთვება საუბარში და რაღაც სტუმარ პრეზიდენტს რაღაცა ესეთ პროვოკაციული თემებით ესაუბრება. მე ძალიან მომეწონა, ბატონო? პროტოკოლიც იყო არა, აბსოლუტურად, ეხლა ამას ალბათ დიპლომატები უფრო კარგად განმარტავენ, მაგრამ აბსოლუტურად დარღვეული პროტოკოლია, ჯერ გაუგებარია საერთოდ ის ფორმატი, რაც რაღაც ორი პატარა სკამი და იმას ამდენი გარშემო ამდენი თვალის წინაშე გამოსვლა, თან სანამ დაიწყებოდა ეს შეხვედრები ზელენსკიზე ვიღაცა მესამე თუ მეხუთე ადამიანი სტუმრად ყოფ პრეზიდენტს, რომელ მეზობელი ქვეყნის, ნუ ყოველ შემთხვევაში ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტს ეუბნება რატო არ გაცვია კოსტუმი, ხო? ეს უტაქტობის გარდა საერთოდ გაურკვეველია ეს ოვალურ კაბინეტში ეს როგორ შეიძლება მოხდეს, ხო? მაგრამ ხდება, რა ვიცი, მაგასაც მოვესწარით. მე ძალიან მომეწონა სხვათა შორის ზელენსკის პასუხი და ალბათ რაღაც შემდგომში რაღაც დიპლომატიურ ქრესტომატიებში შევა ალბათ ეს გამოთქმა, რომ როდესაც ტრამპმა უთხრა, რომ თქვენ კოზირი არ გაგაჩნიათ ომში წარმოებს და მან უპასუხა მე აქ ბანქოს სათამაშოდ არ მოსულ ვარო. შეიძლება ამდენად დიპლომატიური და პოლიტკორექტული პასუხი იყო, არ ვერ გეტყვით. ხარტი იყო. მაგრამ კარგი პასუხი იყო და სწორი პასუხი იყო ჩემის აზრით. ეხლა იქ შეიძლება რაღაც იცით რა არის, რა თქმა უნდა არის სწორი მოქმედება, სწორი პასუხი და არის პოლიტიკურად სწორი მოქმედება და პოლიტიკურად სწორი პასუხი. ეხლა შეიძლება კამათი იმაზე, რომ ზელენსკის რამდენად უფრო კორექტურად დიპლომატიური პასუხები შეეძლო გაეცა, რამდენად უფრო შეეძლო მოეხდინა მანევრირება აი ამ სიტყვიერ დაპირისპირებაში, რათა უფრო შეერბილებინა როგორც ტონისი ატმოსფერო, ამას ალბათ ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ ალბათ რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა თუ ზელენსკი იქნებოდა თარჯიმანთან ერთად, რაც მას საშუალებას მისცემდა ჯერ ერთი რომ მოეძებნა ის სწორი ფრაზეოლოგია, რაც ახლა პირდაპირ ესეთ დაძაბულ ვითარებაში ინგლისურთან საუბარში ცოტა ძნელია, როცა შენი პირველი ენა არ არის ეს ინგლისური, რა თქმა უნდა ძნელი არის, მიუხედავად იმისა, რომ მშვენივრად ლაპარაკობს ინგლისურად, მაინც ძნელია სწორი ფრაზეოლოგიის მოძებნა და სწორად მიწოდება აი ამ შენი ნააზრევის. და ამ შემთხვევაში თარჯიმნის პირობებში მას დროც ექნებოდა მოეფიქრებინა, ცოტა ესეც ეს სიმწვავეც დაიწევდა, უფრო ცივი გონებით იქნებოდა პასუხი და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ. მოხდა ის, რაც მოხდა, ეს იყო ფორმატი, რომელიც შეთავაზეს ამერიკელებმა. მე რასაც ვუყურე იყო, ნამდვილად არ იყო სასიამოვნო, მაგრამ არ ვთვლი, რომ ეს არის საერთოდ ბოლო წერტილი, რომლის შემდგომ მოbrunებაც არ შეიძლება. კი ბატონო, ამაზე გკითხავთ, უბრალოდ ისევ მინდა დავუბრუნდე, აი გამოითქვა ასეთი მოსაზრებაც, რომ ზელენსკიმ კარგად იცოდა სად მიდიოდა, რომ ეს არ იქნებოდა მაინც და მაინც ასეთი სასიამოვნო, მიუხედავად იმისა, რომ შეთანხმებისთვის მიდიოდა ვაშინგტონში, მიდიოდა პრეზიდენტთან, რომელმაც რამდენიმე დღის წინ მას დიქტატორი უწოდა, რომელიც უნდა დაერწმუნებინა, რომ უსაფრთხოების გარანტიები სჭირდება. მოკლედ, არ იყო ეს ატმოსფერო არ ქონდა მაინც და მაინც სასიამოვნო ტრამპთან დაკავშირებით. თუმცა მომისმენია მოსაზრება, რომ უმჯობესი იქნებოდა არ აჰყოლოდა, ასე ვთქვათ, იმ პროვოკაციებს, როცა მას მიუთითებდნენ დიპლომატიის მნიშვნელობაზე, მით უმეტეს რუსეთთან. ფიქრობთ თუ არა, რომ აქ რაღაცნაირად შეეძლო უფრო სხვაგვარად ემოქმედა, რომ არ წარმართულიყო ასე დაძაბულ ვითარებაში კამათი? ხო, ნუ დიდი რუსთაველის ნათქვამია, ხო, სხვა სხვისა ომში ბრძენია. ხო, შეიძლება. ძნელია საუბარი, ეხლა აქედან ადვილია საუბარი და ძნელია, როცა იქ იმყოფები ამდენი თვალის ესე იგი მყოფი გარშემო მყოფი პირების გარშემო, პიროვნულად ტრამპი მძიმე პიროვნება არის ზოგადად. ცდილობს მუდმივად დომინირებას, რა ვიცი, ხან მაკრონს იმაზე მუხზე ურტყამდა ხელს, ხან მხარზე ურტყამდა ხელს, ხან ხელს უჭერდა. თუ დააკვირდებით ხელის ჩამრთვევისთვის ყოველთვის ცდილობს, რომ თავისკენ გაიქაჩოს ხელი, რომ თავისი ისა გაჩვენოს. სიძლიერე. ესე პიროვნება არის, რა თქმა უნდა არ იყო რთული, რა თქმა უნდა არ იყო ადვილი ეს საუბარი ზელენსკისთვის, რა თქმა უნდა დღეს ყველაფერი შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო. სასურველი იქნებოდა, რომ უფრო კარგი შედეგი დასრულებულიყო, მაგრამ მოდით ავიდეთ, მივიღოთ ის, რაც არის. ეს მოხდა უკვე. ახლა ამას ვერ შევცვლით, ვერ გადავახვევთ უკან და აი ამის შემდეგ რა შეიძლება მოხდეს, ალბათ ეს უფრო საინტერესო არის. აი როგორ შეუძლია უკრაინას ახლა აირიდოს ნეგატიური შედეგი, რომელიც შეიძლება ამ მომხდარმა გამოიწვიოს უკრაინისთვის? იმიტომ რომ აი დასავლური პრესა უკვე წერს, რომ შტატები განიხილავს დახმარების შეჩერებას უკრაინისთვის. აი რა შეუძლია ალტერნატივის მოძიების რესურსი არსებობს თუ არა უკრაინისთვის ახლა? ხო, ნუ არასოდეს არ თქვა არასოდეს, შესაძლებლობა არის, ყოველთვის არის შესაძლებლობა. ძალიან მძიმე ვითარება, მაგრამ არა უიმედო. პირველი, უკრაინას გვერდში უდგანან ძალიან ბევრი წამყვანი, მსოფლიოს წამყვანი ქვეყნის ლიდერები. რაც ასევე მნიშვნელოვანია იგივე ტრამპთან ურთიერთობის საკითხებთან, ხო? ვინაიდან იგივე ამ ლიდერებს შეუძლიათ რაღაც შუალედური თამაშის წარმოება ტრამპთან, მოლაპარაკებების წარმოება ტრამპთან და იგივე აი ამ დათბობა, აი გალღობა აი ამ ყინულის, რაც წარმოიშვა ამ შეხვედრის შემდეგ. მეორე, ეს არის უშუალოდ ამერიკის ინტერესი, ვინაიდან ეს მე ჩემის აზრით ეს ტრამპის პიროვნული პრესტიჟის საკითხიც არის, ვინაიდან მან განაცხადა, რომ ამ ომს ის დაამთავრებდა და ეს იყო მისი საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი წარმმართველი, საერთაშორისო არენაზე წარმმართველი მოწოდება, დევიზი, მოტო, რა ვიცი, რაც გინდათ დაუძახეთ, რასაც ის მუდმივად იძახდა, რომ მე რო აქ ვიყო, ეს ომი აღარ იქნება. აჰა, მოვიდა პრეზიდენტია, ის ომი გრძელდება, ხო? ეს მისი პრესტიჟის საკითხიც არის. მე არ გამიკვირდება მისი სწრაფი ცვალებადი გამონათქვამი და გამომდინარე, რომ ხვალ გამოვიდეს და განაცხადოს, რომ იცით რა, ეს იყო ძალიან ღია საუბარი, ჩვენ გავცვალეთ ჩვენი მოსაზრებები, ეხლა ეს ძალიან კარგი იყო, ეს იყო კარგი შოუ, როცა თქვა მან კიდევ და აი ეხლა ალბათ ზელენსკიმაც შეცვალა თავისი ხედვები, ეს ჩვენ მას შევაცვლებთ აღნიშნული ხედვები და მოდი ალბათ კიდევ შეიძლება საუბარი. არ ვიცი, ფორმატი შეიძლება ნებისმიერ შემთხვევაში შეიცვალოს, შეირბილდეს. ნუ ეხლა როდესაც ერთ დღეს იძახის, რომ არის დიქტატორი, მეორე დღეს იძახის, რომ საუკეთესო პრეზიდენტი, ჩრდილო კორეის ლიდერს იძახის, რომ ესე საუკეთესო ადამიანია და მეორე დღეს სანქციებზე ეს საუბრობ 45 წუთის შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია. აი რაზეა დამოკიდებული მაინც ტრამპის? ცვლილება? ანუ ზელენსკის შეუძლია რაღაც, ანუ ზელენსკიმ უნდა შეცვალოს ქცევა თუ მისი, ასე ვთქვათ, მოდით ეხლა ზელენსკის ალბათ გავანებოთ თავი, აქ ძალიან დიდი როლი ალბათ უნდა ითამაშონ იმ ლიდერებმა, მსოფლიო ლიდერებმა, რომელთაც შეუძლიათ ტრამპთან უფრო სხვა დონით და სხვა კუთხით ლაპარაკი. ეხლა ეს უნდა დაცხრეს ეს დროებით ეს ვითარება, რაც ეხლა წარმოიშვა, აი ეს კამათის და აი ესეთ ურთიერთკამათის და ეს ნეგატიური ფონი უნდა დაცხრეს რაღაცნაირად, არ ვიცი, ეს სხვადასხვა შეხვედრების ფონი თუ ასე შემდეგ და შემდეგ ისევ დაიწყოს რაღაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. ეს ზოგადად ზელენსკის პოზიცია არის მართებული, ვინაიდან მას არ უნდა რუსეთს მისცეს სრულად ის ტერიტორიები, რომელსაც რუსეთი ითხოვს, ხო? ითხოვს ზაპოროჟიეს მთლიანად, ხერსონს მთლიანად, დონბასს მთლიანად, რომელიც ვთქვათ, შეიძლება 10 წელი ვერ აიღოს ეს ტერიტორიები, მაგრამ ითხოვს, რომ ვინაიდან მისი ნაწილი მის იმაშია კონტროლქვეშ არის, მაშინ მთლიანად ეს ტერიტორიებიც მიიღოს. და ამ დროს გარანტიის სახით ეუბნებიან, რომ იცი რა, მე ვარ პრეზიდენტი და ამას რუსეთი არ გაბედავს. კი ბატონო, მაგრამ 4 წლის შემდეგ როცა პრეზიდენტი არ იქნები, მაშინ რო გაბედოს რუსეთმა, მაშინ რა ვქნათ? ხო? და კიდევ ერთი არგუმენტი, რომ ჩვენი ამერიკის მოქალაქეები როცა იმუშავებენ, ასე ვთქვათ, წიაღისეულზე უკრაინაში, ეს ფაქტობრივად უსაფრთხოების გარანტია, მოკლედ ასე სურს წარმოჩენა, მაგრამ შეერთებული შტატები არის მზად ოდესმე ასეთი მზაობა უჩვენებია, რომ უსაფრთხოების გარანტიის მიცემის, ასე ვთქვათ, სურვილი აქვს უკრაინისთვის. ახლა ამის იმედი შეიძლება ჰქონდეს უკრაინას. რა არის, იცით, ესეთი უკრაინას აქვს ძალიან ცუდი გამოცდილება. საქართველოსი არ იყოს, ხო? რუსეთთან ჩვენ მგონი მე-17 საუკუნედან დაწყებული 100-ზე მეტი ხელშეკრულება გვაქვს დადებით სახელმწიფოს შორის და არც ერთი არ შესრულებულა, ხო, ყველა დაირღვა. მსგავსი აქვს ძალიან ცუდი გამოცდილება უკრაინას, როდესაც სამი ქვეყნის, ოთხი ქვეყნის პრეზიდენტმა გარანტია მისცა უკრაინას, რომ თუ ის ბირთვულ იარაღს იმას იზამდა, მოიშორებდა თავიდან, მაშინ ისინი უზრუნველყოფდნენ მისი ტერიტორიის ერთიანობას. ხო, რომელმა მათგანმა ამოიღო, ნუ რუსეთი გასაგებია, რუსეთი თვითონ აგრესორი არის, დანარჩენებმა არც ერთმა არ დაიცვა უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა, ხო? ესეთ გამოცდილება აქვს ქვეყანას და ელემენტარულად ითხოვს, რომ მოდმეცით გარანტიები წერილობითი, არ ვიცი, რაღაც ფორმატის გარანტიები, რაღაც არ არის აუცილებელი ნატო, კი ბატონო, მაგრამ სხვა გარანტიები იყოს, სხვა ის, რომ იმ შემთხვევაში თუ კი რუსეთი დააპირებს რაღაც პერიოდის შემდეგ ისევ უკრაინაზე აგრესიის განხორციელებას, უკრაინა იქნება დაცული. აი ამის გარანტიებს ითხოვს. ის ოღონდ ითხოვს ამას დადოკუმენტურებულ და ოფიციალურს, ხო. დამტკიცებულ და ეს გარანტირებულ გარანტიას, ცოტა ისეთი სიტყვა გამოდის, მაგრამ გამყარებულ გარანტიას. კი ბატონო, მაგრამ ჩანს სხვათა შორის აი ამ პრესკონფერენციის დროს ტრამპს კითხეს, ზუსტ ციტირებას ვერ მოვახდენ, მაგრამ აი რუსეთთან კავშირზე, ანუ პუტინს უჭერს უფრო მხარს თუ უკრაინას და ის ამბობს, რომ არც ერთს, მას ყველა ფასად სჭირდება მშვიდობა. თქვენ რას ამჩნევთ? იმიტომ რომ რაღაც საქართველოშიც მათ შორის გაჩნდა მოსაზრებები, ვის მხარეს არის ტრამპი და რატომ არ აქვს უფრო მტკიცე მხარდაჭერა უკრაინას მისი მხრიდან. მისი ამოცანა ახლა მართლაც ამ მშვიდობის დადებული პირობის შესრულება, სადაც ის ასე ვთქვათ ცდილობს მოლაპარაკების მაგიდაზე დასვას რუსეთიც და უკრაინაც, ეს არის ამას ასხივებს ის? ამის მცდელობა ჰქონდა. რა თქმა უნდა, მას უნდა რომ მიიღოს დათმობები, ვთქვათ, უკრაინიდან, უპირველეს ყოვლისა უკრაინიდან, ვინაიდან რუსეთი გარკვეულ პირობებს, რომელსაც აყენებს შედარებით ნაკლებ მოთხოვნებს, ვიდრე უკრაინა ითხოვდა, ხო, 2014 წლის საზღვრებამდე გასვლა დაბრუნებას. რაც უფრო რთულად მისაღწევი არის. უფრო მარტივად ჩანდა, ვინაიდან ეხლა უკრაინას რა თქმა უნდა უჭირს და რა თქმა უნდა თავდაცვაში მყოფი ქვეყანაა, მისი დაყოლიება, აი თუნდაც აი ვთქვათ რაღაც პირველად აი ამ ხელშეკრულებაზე და აი ამ დათმობებს, გარკვეულ ტერიტორიულ დათმობების ხარჯზე მშვიდობის. დამყარებაზე. ეს ალბათ ამერიკული გადასახედიდან უფრო ესე ჩანდა. და ალბათ უფრო სუსტი რგოლი აი ამ ორ მხარეს შორის ალბათ ეგონათ რომ არის ზელენსკი. და აი ამ რგოლზე დაიწყეს უპირველეს ყოვლისა თამაში. მე ერთ იმას გაგახსენებთ, რომ ამავე პერიოდში ზუსტად ხდებოდა თურქეთში რუსეთის დელეგაციის და ამერიკის დელეგაციის შეხვედრა და ამ შეხვედრის შემდეგაც რუსეთის დელეგაცია ჩუმად ჩასვეს მანქანებში და ჩუმად გაიყვანეს ისე რომ არ შეხვედრიან ამ ჟურნალისტებს, ანუ არც იქ არ ყოფილა დიდი წარმატება. თორე ამას ნამდვილად გაახმოვანებდნენ რუსები. ასე რომ ესე იგი მარტივი თემა რა თქმა უნდა არ არის და წარმოიდგინეთ რომ ეს სადღაც 1800 კილომეტრამდე, 2000 კილომეტრზე ცოტა ნაკლები ფრონტზე ცეცხლის შეწყვეტა ეს ესე მარტივად არ არის და ქვეყანები რომელიც 3 წელია ომობენ და სადაც მილიონამდე დაღუპული არის ხო ორივე მხრიდან ერთობაში ხო ეს ძალიან დიდი ის არის, ესე უცებ არ მოხდება ესე ხელშეკრულების შეთანხმების მიღწევა. აქ ჩემის აზრით მაინც პირველ რიგში უპირველეს ყოვლისა აუცილებლად ცეცხლის შეწყვეტაზე შეთანხმება. და შემდეგ დაწყება დანარჩენ მოლაპარაკებებს. მე სულ ვიძახდი და ვიმეორებ და ახლაც მჯერა რომ აი გაზაფხულში აღნიშნული უფრო კარგად გამოიკვეთება. კაიგეა რომ დაიწყო ეს პროცესები, კარგია, თუნდაც ცუდი შედეგით, ხო, ნეგატიური შედეგით, მაინც შედეგი არის, რაც მოხდა. აი ამის შემდეგ უფრო მეტი გზა ჩნდება რაღაც გარკვეული მოლაპარაკებებისკენ. ჯერ მხოლოდ ორივე მხარე აცხადებს რა უნდა. აი ვინ რას დათმობს, ეს უკვე შემდეგი ნაბიჯები უნდა იყოს. აი რა ტიპის გამოცდაა ეს ყველაფერი ევროპისთვის? თქვენ თურქეთი ახსენეთ, ევროპა ასევე ასე ვთქვათ, მისი უსაფრთხოების ღვედების გადამოწმებას შეეცდება სავარაუდოდ. დიდ ბრიტანეთში ხვალ სამიტია. აი რა ამოცანების წინაშე დააყენა ამ ყველაფერმა ევროპა და აი როგორ შეუძლიათ მათთვის სასარგებლოდ გამოიყენონ ეს კრიზისი? მე ვთვლი რომ აი ამ ყველაფერი, აი ამ ნეგატიურიდან პოზიტიური არის ის, რომ არის ევროპას გააჩნია მომენტი, რომ დაიბრუნოს თავისი წამყვანი როლი როგორც ერთ-ერთმა მსოფლიოს ერთ-ერთმა მთავარმა მოთამაშემ და გამოვიდეს ამერიკის ჩრდილიდან და თავისი შესაძლებლობების გაზრდით დაემკვიდროს თავისი ადგილი. მე ვთვლი, რომ ეს ეხლა ევროპას აქვს აი ამის შესაძლებლობა და მე ვხედავ, რომ ევროპის ლიდერები ხვდებიან ამას და მაქსიმალურად ცდილობენ ამ შესაძლებლობის გამოყენებას. იგივე მაკრონის განცხადებები, ხო, იგივე დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებები, ესე გერმანიის განცხადებები, ხო? ნუ პოლონეთს და სკანდინავიის და ბალტიის ქვეყნებს არ ვთვლი, მე ვიძახი აი მათ დიდი ქვეყნები, რომელიცაც ძლიერი ქვეყნები, რომელიც არის. შესაბამისად, ეს არის, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ევროპისთვის იდეალური შესაძლებლობა თავის წარმოჩენის, თავის პოზიციის გამყარების და თავისი ადგილის დამკვიდრების კიდევ ერთხელ, რაც მას ისტორიულად ეჭირა აი ამ ევრაზიულ სივრცეში. ეს გამოცოცხლებაა, იძულებული გახდა ევროპა? ნუ ვიტყვით იძულებული გახდა, მაგრამ უფრო ვთქვათ, რომ დაინახა რა. მაინც მისცა ალბათ. დაინახა რა, რომ შესაძლებელია განვითარდეს მოვლენები ისე, რომ შემდეგ ეს აისახოს ევროპაზე, ევროპა დგამს სწორ ნაბიჯებს და აქტიურ ნაბიჯებს აი ამ შესაძლებლობების შემცირებისკენ. და ერთი კითხვა ბოლოს მაინც მინდა დაგისვათ, ჯერჯერობით აი ამ პროცესში ჰორიზონტზე საქართველოს საკითხი შეიძლება ყველაზე ნაკლებად ჩანდეს, მაგრამ თქვენ მაინც რას ხედავთ, რა ტიპის გავლენა შეიძლება ჰქონდეს აი ახალი რაღაც დღის წესრიგის ჩამოყალიბებას საქართველოზე? ჩვენ ვხედავთ ევროპელი პარტნიორები როგორ უჭერდნენ მხარს და ზელენსკის ირგვლივ გაერთიანდნენ კიდევ ერთხელ გუშინ და ჩვენი ქვეყნის პირველ პირებს, რომლებიც ტრამპს ამხნევებენ, არ ვიცი რა სარგებელი დაინახა ქართულმა ოცნებამ ამ პროცესში, მაგრამ ისინი ამერიკის პრეზიდენტისკენ უფრო არიან ახლა ვიდრე პირიქით. საქართველო სად არის, ან რა გავლენა ექნება ამას ჩვენს ქვეყანას? ხო. და ხვალ შეცვალოს ტრამპმა თავის გამონათქვამები და თქვას, რომ აი ახლა ჩვენ მეგობარ ქვეყანა უკრაინას დავეხმარებით ყველანაირად, აი მერე როგორ უნდა მოვიქცეთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემის აზრით, ხო,. ყველაზე სწორი პოზიცია, ჩემი გადასახედი არის ის, რომ საქართველომ პოზიციონირება უნდა გააკეთოს ნათელ მხარეს, სწორ მართალ მხარეს. ეს მართალი მხარე არის ევროპა, მართალი მხარეა უკრაინა. აი ამ მიმართულებით თუ გააკეთებს პოზიციონირებას და ამას დააფიქსირებს, რომ ჩვენ სწორ მხარეს ვდგევართ, ხო? ეს შემდგომში შესაბამის ბენეფიტებსაც მოუტანს ქვეყანას. მაგრამ იმ პირობებში, როცა ასე ვთქვათ, მოსაუბრე მხარე ევროპიდან არავინ არ არის, ეს ალბათ გაჭირდება, რა თქმა უნდა. რა არის, იცით, საქართველოში საკმაოდ აქვთ კონტაქტები იგივე ევროპულ მხარესთან, საკმაოდ არის დაფიქსირების შესაძლებლობა თავისი მოსაზრებების, არ ვიცი, სახელმწიფო თუ არასახელმწიფო აქტორების, ასე რომ ეს ყველ სრულიად შესაძლებელია და სრულიად განხორციელებადი არის. კეთილი, დიდი მადლობა. მადლობა ვახტანგ კაპანაძეს, მადლობა, საინტერესო იყო, მე ვფიქრობ მაყურებლისთვისაც ასევე. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, ამავე თემაზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში..